ჩემო მიჯნე მარკო რადა რჩევ კიდე განობას ცინ სამკვიდროებს განე თუ ისე ხანდად მოდგები კათხა სამივსე სინანულის და ცრემლის ნაზავ და ძილ ბურანში ზეგარდ მოლ ზალთა წყალობას მოალივლივე ნათლიეთს გალუბასავ საით განმელტვი ბედის ვარსკვლავ მარკო რადა რჩევ კიდე განობას მიხრის ნათლის ფე მიიფთოსნება ცის უდაბნოში ეძლად ისახვის დაიმზადება ჩემი ოცნება ამ სანეტარ ზეახლისათვის დაბლა ვერ პოვენ ამ საფუდელი ახლა შენ გელტვი ზესთა საფარო უნდა გავლიო ქვეყნის ხუდენი მიჯნებს განცდე და გავიმთავარო უნდა შეგზრა და შეგაბარბაცო უნდა მოგისხო წილი საშენო ჩემო ციხე თუ ჩემო დარბაზო ძველის ნართო თუ ახალ ნაშენო სხივს მივეწევი თვალსა ციერზე გულთ აღმებეთ და უფლის ბეჭედო რომ გამიფინო დისკო მთოვარის და ვარსკვლავები გავიქვეშეთო მზის სამოსელი შემომეცრიცა ფთენს უვალისა გულზე მესობა გარე მომიწერ სიმკვრე ეტლისა და სფეროების მრავალკეცობა ქსებზე მინელ და ნისლის თარეში ცით გარდამოდის გარდმოსადენი და აღმაფრენი სინედარეში წინ მიმიწვება შენი ნათელი მიუყვება მწველოს წემს ძირიელთვის თემს ოქროცრულ პალატებში სიყვარული თვლებს სიყვარული თვლებს სიყვარული თვლებს თვლებს სიყვარული თებზე სხივით ცხებში ბრწყინავენ ოქროს კივრები მე კი შენ გიმღერ მე ჩანგესავ ისევ გესავ და გესავ კივრები მაგრამ ამა განიგანობს მოყურიანი ყურად არიღებს მღაღადებრის უხმო გალობას ვისაც განმოდ ჩემო მიჯნე მარკო რა დარჩა კიდე გალობას სწუ ხელმეზმან იქა სები მაშეგმოსო და უცხო არილით წინ ასპიროზი მოგიწვებოდა სხივს შემართული წინ ამ ზღვარივით ბრუნავდა დისკო ხმობდნენ გუნდები ხრუთ გუგუნებდა ბინდი მუხთალი ოქრო ოქსი ია გუნდები ნაფარჩალი და ნაზურ მუხთალი ოხილვა იგი თითქოს აღსავლით სასტიქიონთა შეძრა ხმაურმა და ნაპირო მშვენებასავით სისი ლამაზე შემეცნავი მტერმა ხრუდ მილივლივს ქარში ქედან სად განიხსნება ბნელი თაღები ძალს მომაგებენ ძალნი მძლეთანი და საკრებულო შევეზრახები ასრე უენო ვისთან იენო სტრედმან ვით შეძლოს თავის წერება ბაზი დააგდებს საბაზიეროს ან ბაზიერი დაემტერება ვიხმე სხვატრები ისიც ვაფრინებ თეო ამზიდე ამამზიანე ხელთა მყრობელო ხელი გამომდე ხამს დამავიწყოს თხემა დღეისა რაც შევიჭრო მოაქამდე მითხარ არაგუ არაგუბას რატო მივიწყე იმის მაგიერ ჭახჭახებდი ავსულს ჩხიბავდი ხარი გიქცია გულუკნო შენმა სიფიცხენ და წყლის სპეკალი წვეწვეთ ქარში მიფანტი ფუძეს რომ გვირღვევ წვერვალისკენ როგორ გვიბიძგებ მომწონს ეგ შენ ისი ჩავხე შენი სიმარდე მაგრამ რა ქარმა გადაგაგდო მისი სიფიცხე იცი რა გზაა
არაგვიდა მისი სიბამდე. ნახოთ რას მოგცეს შენი სიმხნე, შენი სიალე, მიდი. იარე, უგზო უკლოდი ხეტიალე. მაგრამ მაინც წამს. აყავდება ძველი სავარდე სუსხი მოაშტოს პრერიების ყველა მოქიკანს. წყალი ჩვეულგეს დაუკლება შესათამათი. და შენც, შენი გზა საბოლოოდ ვარ თან.